მოგეხსენებათ, ლიბერტი ქვეყნის ერთ-ერთი სისტემური ბანკია. გასულ წელს გუნდმა ახალი ლიბერტი ახალი ცხოვრებისთვის წარადგინა. კორპორატიული მდგრადობა კი ამ სტრატეგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვან მიმართულებად დაასახელა. სიახლეა ის, რომ გუშინ 10 მაისს ლიბერტიმ საზოგადოებისა და პარტნიორი კომპანიების წინაშე კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ანგარიში და სოციალური პასუხისმგებლობის მრჩეველთა საბჭოს წარადგინა. საბჭოს მთავარი მიზანი სტრატეგიის აღსრულების პროცესში ჩართულობა და შესაბამისი პროექტების და პროგრამების განხორციელება. საქართველოს საფინანსო სექტორში მსგავსი მოდელი უპრეცედენტოა. საბჭოს წევრები არიან იმ კონკრეტული დარგის ექსპერტები, რომლებიც ბანკმა გრძელვადიანი CSR სტრატეგიის მიმართულებად აირჩია. ლიბერტისთვის მნიშვნელოვანია იყოს ადამიანებისთვის სასარგებლო ცვლილებების მომტანი, ამიტომ სოციალური პასუხისმგებლობის მთავარ მიმართულებად განათლება აირჩიეს. საბჭოს არსებობა არის საუკეთესო საშუალება იმისათვის, რომ დროულად მოხდეს საზოგადოების მოთხოვნების გათვალისწინება ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით. ცნობიერების ამახლება, განათლების ხელშეწყობა, ქალთა გაძლიერება, ეს სისტემებია, რომლის გარშემოც იმუშავებენ ლიბერტი ბანკის მიერ ინიცირებული კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის მრჩეველთა საბჭოს წევრები. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ეს საბჭო ლიბერტის პროექტებს განახორციელებს. დიდი მადლობა თითოეულ მათგანს და ჩვენ უკვე მზად ვართ მნიშვნელოვანი ცვლილებებისთვის. ლიბერტი ბანკის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ერთ-ერთი პრიორიტეტი გახლავთ განათლება და ჩემი პორტფელი სწორედ განათლების სექტორს უკავშირდება. ჩვენ უკვე დავიწყეთ ლიბერტი ბანკის ახალი მიმართულების ფარგლებში განათლების მხარდაჭერა სხვადასხვა პროექტების, იქნება ეს 1000 ლევლის ინოვაციის კონკურსი თუ მასწავლებლის ჯილდო, ასევე სხვადასხვა პროექტები, რაც დღეს საქართველოსთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და მივესალმები ამ ინიციატივას კერძო სექტორისგან, რომ განათლებაში ჩადოს მეტი ინვესტიცია.